ბათუმის შოთა რუსთაველის სახელობის უნივერსიტეტში საჯარო სკოლებისა და უნივერსიტეტის სტუდენტებისაგან შემდგარმა საინიციატივო ჯგუფმა კალპე დიემსმა საქველმოქმედო ღონისძიება გამართა, რომლის მიზანიც ამავე უნივერსიტეტში ჩარიცხული სოციალურად დაუცველი დაძმის სწავლის დაფინანსება იყო. შეგახსენოთ, რომ წარჩინებული სოციალურად დაუცველი სტუდენტების მხარდასაჭერი ფონდი სასწავლებელში აქამდეც ფუნქციონირებდა, რომლის რეკომენდაციის შედეგადაც ნიჭიერ ახალგაზრდებს სწავლის გადახდაში მეგობრები ეხმარებიან. კონცერტში მონაწილეობა სხვადასხვა მიმართულებით მოღვაწე ახალგაზრდები იღებდნენ. ქველმოქმედებისაგან შეგროვებული თანხაკი სტუდენტებს ერთი სემესტრის გადასახადს სრულად დაუფინანსებს. ეს ღონისძიება არის საქველმოქმედო, ანუ ბილეთი, ანუ აქ შემოსული თანხა პირდაპირ გადარიცხება მათ დასახმარებლად. ეს ღონისძიება მრავალფეროვანი არის: პოეზია, ჯაზი, ასევე აქ არის უნივერსიტეტის ქართული ცეკვის შემსრულებლები და ამავდროულად ჰიპ-ჰოპსის თანამედროვე ცეკვის შემსრულებლებიც გახლავთ. მე ვარ შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტი და საქველმოქმედო აქციაში ვღებულობდი მონაწილეობას. დღეს ვეხმარებით სოციალურად დაუცველ სტუდენტებს და დღეს ვფერდი ამ კონცერტზე.